dacă... Ეთეშია საზოგადო პრივი რადიო და გადაცემა რეტრო. ჩვენ ახლა მოვისმინეთ მართლაც უნიკალური ჩანაწერი. ბატონი გურამ სვანელი ასრულებდა საკუთარ სიმღერას. მე ბედნიერი ვარ, რომ ეს ჩანაწერი მოვიპოვეთ და დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ივიკო საყვარელიძეს, რომელმაც მოგვაწოდა. ეს არის ერთ-ერთი მეგობრის შვილის ქორწილზე გამართული ხინი და აი ძალიან დიდი თხოვნის მერე მე ვნახე ეს ვიდეო მასალა ბატონ გურამს. შეასრულებინეს ეს მისი გენიალური სიმღერა, სულ სხვაგვარად მღერის, ყოველთვის ავტორისეული შესრულება განსაკუთრებულია, მე არაერთხელ მითქვავს ამის შესახებ. დღეს ჩვენ ვიხსენებთ სამწუხაროდ ბატონ გურამ სვანელს. მე სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩემს ძვირფას და ძალიან საპატივცემულო სტუმრებს. პირველ რიგში ალბათ მაინც დავიწყებ მისი უახლოესი მეგობრებიდან, ბატონი თამას სინცაძე, ბატონი გურამ ბაკურაძე. Დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრებიდან ქალბატონი გიული ჩოხელი, ბატონი ივკო საყარელიძე, ბატონი მერაბ ახვაძე და ბატონი გაიო სკანდელაკი. ესე რომ ძალიან დიდი არმია მისი მეგობრებისა. სამწუხაროდ დღეს ჩვენთან სტუმრად არ არიან, იმიტომ რომ ვერც დაიტევდა ალბათ სტუდია, მაგრამ ეს ჩვენთვის ყველასთვის ძალიან დიდი გულის ტკივილია და განსაკუთრებით მინდა აი ხა ისეთი სახეებით უსმენდნენ ბატონი გურამი და თამაზი. აი ამ სიმღერას, იცით, მათთვის განსაკუთრებით მძიმეა გურამ სვანელის წასვლა ამ ქვეყნიდან. ბატონო გურა, დავიწყოთ თქვენით, იმიტომ რომ ეს ლეგენდარული კვარტეტი, რომლის შესახებ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და რომელიც მართლაც სრულიად ახალი სიტყვა იყო ქართულ საესტრადო ხელოვნებაში და არაერთხელ ყოფილა ბატონი გურამი ჩვენი სტუმარი. ეს 80 წლის იუბილესადმი მიძღვნილი გადაცემა და ციკლი მიუძღვენთ მის შემოქმედებას. სულ რამდენიმე ხნის წინ და უნდა გვეზე იმახო ბატონო გაიოს 21 მაისს მისი ეს საიუბილეო თარიღი და ვარსკვლავის გახსნა, მაგრამ ეს არის ძალაში, მე რამდენადაც ვიცი, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვიტყვით და 21 ივნის ეს საღამო შედგება. ხო, როგორც არ უნდა მოვინდომ, ეხლა ობიექტური რა თქმა უნდა ვერ ვიქნები გურამის მიმართ, იმიტომ რომ შეგნებული ცხოვრების 60 წელი. დიახ. ეს სკოლას აღარ ვამბობიქ, სკოლის მაინც ძალიან ახალგაზრდები ვიყავით. 60 წელი და თანაც ჩვენ 4 წელი ვიყავით ეს კვარტეტი ერთად. ხო და 60 წელიწადი პირობითად ვიყვიან ყოველდღე ხვდებოდით ერთმანეთს.
Ai scăzut megobroba, ai amis să zăbepați. Am mem scăpsi, ai analogii aramoks, ai este megobroba rogurts, ai am quartetis წევრებს კონდათ. Nu știu dacă ar abate adre gamu ca gata stai ca să-mi da gida spune pe cea rogo roba are scolă gare na rochas arga cea scolă pe rocha e hedam și gnis pe rare cargat ginda gare na gida și gnis cea e hedat ce ușor se va arace o rogo da muc de bulua sunt leant am să muzis cam o bași sau bedurus gamu ca da șota gati celeste da a hobit matla de la nicieri o șota ce unii coartate sunt am conego cu o zi mahal hmasism erodată tan arăciul de dani ceri. La ce ceva ce un quartet, nu cu sunt nobilieru, ce un quartet nobilieru Politehnicul Institutist, am tavari e curut, e cu Bzvanskis quartet. Da, guramis, gurami e cu colaperi. Tan am bevram și emelia, tu ai ca să i gimi dobro, guramma e hlochtebi, ce ru, mașin, da, bata, bivica, uite, dar. Asta e zgolo, ima zuhero, arvic, soitu, ramhela, ramislavete, da, es, Rovagetem dit mbral Raul Bicirovizah. Ես ու գուրամ զվուն ագադավիտոնոտ ես ակցենտի միտորով, ես գուրամ ագետակութպե սայի դանամ, չուտ մետի տրամեից, հավեից ես բիտց, պիրվելի սմգեր էրթաց սավլով դիչոնդա, ակվեր եզվամաշուկ էլ ես բուտիայի შემდეგ უკვე პირველ კურსზე ვიყავით ესე გისულა და 20 წლის ბიჭებია ხო? გააკეთა ესე არაჩეულები ხო ადება. ყველა მაგიარა რომ ის იყო რაღაც ძალიან გარღვევა წინ და მე კიდე ერთი მინა დავამატორო არავინ არ აქცევს ყურადღებას რომ ჩვენ ხშირად გურამის რა თქმა უნდა კარნახიდა ჩვენ ხშირად ვდგავთ უნისონს. ესე იგი ერთ ხმაში სიმღერა. და ყველას გონა ეს არის უბრალოდ რა უნდა ახლა. Და თუ დააკვირდებით სიმღერას ai ikaz gurami chetetat rom gveroda iqo shida dirijori dia romasats zalaunebura taqebodi da es tembrebi iset iset nairat emtkhveoda ekhla ro usven am khis gamobesh chu rogoris patarabebo 20 lis bjebi or kasebi mgeri martas dia chu vekneba dres ashvaleba es mamasmeninot chemsmenelis magram a ert ram inda kidev tkva tken megobrobastan dakavshirebit da vadoni gurami ere ukve professionali kompozitori gakhda da mas ara ert nazarmobi ak shekneli klassikul zhanrshi amis sagebats khonda specialuri gadatsema magram მაინც მისთვის ეს იყო ამოსავალი წერტილი კვარტეტი და როდესაც ერთხელ მე ესეთი ისტორია ვიცი, როდესაც შესთავაზეს რომ მისთვის უნდა მასზე უნდა დაეწერათ წიგნი, მან ასეთი რამ განუცხადა აი ავტორს, რომ მე მარტო არა ვარ, მე ვარ კვარტეტის ბიჭებთან ერთად. Ну ეს ნიშნავს იმას, რომ განუყოფელი იყო აი ეს მეგობრობა და ესეთი ურთიერთობა. აი ხა უკვე უნიკალური ჩანაწერი ალბათ, იმიტომ რომ აქ გურამზვანელი და შოთა ხარაბაძე მღერიან. გურამზვანელი შესანიშნავს სიმღერას შენი თვალების დაღლილი ეშხით ნაზი კილასონიას ლექსზე. Oh,
Genialuria, talent, simbera, șesruleba, padun tamas. Ai și rapt cu ala su, su metire, ha, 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 și mi-i nici care vădă, s-a s-a plăcut zero, că e gurnă mea, a nu acceptă vădă gurnă vădă. Și au creștante legat de omor stul ăsta, s-a și nișnova e cu omarăș vajiz, da? Matla imgără, argat imgără, dar mi-e vică s-a vădă de smin zale de dimă, da, vădă, și ei n-ar ciun năiesc. Mi-ceri, vici, e cu zale în gura, mi-ceri. Zale tvile hma conde, da? Harabatul scunda, ești de falseti. Ai sarga da ochiarbe, magra vit pe rom atla gargi. Sau ce atla gargi, da, șata. Zonski, ora, nravi si ga. Da, roguri ansambli, obad nu ga jos, pa da vad nu giuli. Așa, nu ga ansambli, ai se copi fili jazzi. Romilic, șesul da, oateci. E sigur, agața, ce mi se sigur, agața, oțreba, intro, mi-ar momesmina, manamde. Arăciul grivat mărăudnindă, rațutavari ai gemrielat. Dar mai înț cartuli, ai intonație, bih contat șerceni magram. Swingi ego, iti trat bluzis magoari compoziție bih conta na gurams. Ძალიან ნიჭიერი იყო, ჩვენ რო ვახუნჯობდით ხოლმე რაღაც, ხუმრობდით ბაჯული და ბიჭები, ხო, ის უკვე ჩდებოდა ინსტრუმენტს და უკვე რაღაცას ქმნიდა. Ერთხელ რომ მოვისმინე მე აი ეს ჩავაქრესანთელის რაღაც პატარ-პატარა, მივედი და უთხარი მომასმენინე მეთქი და რომ იმღერა და მომასმენინა გავსულელდი. Ne vim greb, imaš mi umgerodi, who is little boy, mislim, amerikeli momgerli simgeram konta, sad rad zvišovni, da, ne, jazz umgerodi, da, jaz romovis, mi je siko, jazz bluzi, jazz romovis. Sočo se tukaj se kavaš greb, tak, tukaj čana cerski, aj movis mi, borđo mi se obaš greb, se kaponat, da. Batoni Guram. Și ce a cîțiorti gât? Ho, am denis că e nădele, ce nătare. Batnoi vico. Tu când megobrobdit, Batoni Guram tân, cardam. Batoni Guram, Batoni Guram, Batoni Guram, Batoni Guram, Batoni Guram, Batoni Guram, Batoni
ეს იყო რაღაც, ნუ, განომეორებელი ადამიანი. Მაგალითი, როგორი უნდა იყოს ადამიანი, ქართველი კაცი, მოყვარული თავის მეგობრების, თავის სამშობლოს, ოჯახის, რა ვიცი, სულ ყველაფერი თუ კი რამე დადებითი თვისებები არსებობს და აქვს ქართველ კაცს, ეს ჰქონდა ჩემ ბატონ გურამს. Და ბედნიერი ვარ მე, რომ ჰქონდა ურთიერთობა გურამი და ჩვენ მეგობრები ვიყავით პოლიტექნიკურ ინსტიტუტის ში მონაწილეობდი და სიმღერაც აქვს შესრულებული გურამის მიერ დაწერილი სიმღერა. ბატონი ყვავილები. ხო და ძალიან ურთიერთობაც კარგი ქონდა ერთად მეგობრები, ერთად ვიყავით ფორმალებზე, კეიფებში, რა ვიცი, სულ და ეს რა თაობა იყო ქალბატონო გიული? არაჩული ასეთი არ ვიცი. მე რომ მოვედი ისეთ მიიღეს თითქოს ერთად გავიზარდეთ, იცით? Ne veri gdzeni, ro es ari vigat ragat kolektiv. Utsem shevedi ap kolektivshi da miniges siqvarulits da khoit et akhalgazdebi viqaveti karavitari ar shiqoba da ai es maits lamas gogo viqavi saerto. Maits. Ne viqave da. Ne viqave ar vitsi zalyan akhlobeli. Es ari zalyan dasapasebeli. Madlo. Khvatashuris me minda Shota Kharabadze vtkva me mimitsvia Lundstrebma, Oleg Lundstrebma da pirvel repetitsiaze gavgishdi Shota Kharabadze dgas kvartetshi. Zoya Kulikovskaya iqo mashin kargi gugu iqo kartvelebi zalyan uqvarda da bolos gaqva Shotas. Kho da mgherodne da gavgishdi repetitsiaze da mivardi scenaze da Oleg Lundstreb patajite patajite და მე ეგონ და გურამის სიმღერას ხედავ. ხო და რაც თავარია მე რეპერტუარში ხომ მღეროდნენ ამ რუსულ ესტრადას, სადღაც ჯაზის სიმღერეს და ბოლო სიმღერეს გურამ ზვანერის სიმღერა და ეს სიმღერა ყოველთვის იყო მეკრეფონ თოხაროთ არ მახსოვს დასახელები. მაგრამ ეხლა ერთი კიდევ ერთი გენიალური სიმღერა უნდა მოვისმინოთ, ნუკრია, რომელიც ასევე სავიზიტო ბარათია გურამ ზვანელის და ამ სიმღერასთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ თქვით რადიოთი მისი ისტორია პირველად დება ჩაფიჩაძეებმა იმღერეს ეს სიმღერა და სხვადასხვა ეს არა ტრადიციული იყო წელი არ მახსოვს როდესაც 56 წელი ხო როდესაც ბრალჟამიერის ნაცვლად 12 საათზე შესრულდა რადიოში ნუკრია და ამით მიულოცეს ახალი წელი ქართულ საზოგადოებას და მთელ საქართველოს. აი ხა გვაქვს ჩვენ ჩანაწერი, რომელიც სულ რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით გამართა ბატონი გურამის კონცერტი და ღერიან ახალგაზრდები ნათია პერანძე და აჩიკო ნიჟარაძე. და შემდეგ უკვე ვიტყვით ალბათ ამ კონცერტთან დაკავშირებით ბატონო გაიოს, რომელიც მზადდება და მე ვიცი რომ ჩართულია ბიგ ბენდი მთელი თავის შემადგენლობით და ამაზე ვისაუბრებთ. Thank you.
Padnogaius, aihlaiam, concertan da kavshirebit, romelic 21 ივნის გამართება, ფილარმონისტიკის საკონცერტო დარბაზის წინ და გაიხსნება გურამ ზვანელის სახელობის ვარსკვლავი. მე მგონი იქნება დიდი ბედნიერება ჩვენთვის ყველასთვის ეს ამბავი თუ მოხდება, იმიტომ რომ რაღაცნაირად ამობერ თუ გარდაცვლილია, მაშინ ვარსკვლავი არიდება, მაგრამ ქრისტიანულად 40 დღე ჩვენთან არის თავის სული, ამიტომ ზუსტად შეიძლება რომ არაფერს არ აღვიქვს არავინ, იმიტომ რომ მისი სული ჩვენთან ტრიალებს და აი შემდგომ უკვე 40 დღის მერე შეუძლიათ რომ ეთქვათ რომ არა უკვე წასული არ არის აქ არის და მე მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ხა თაობათა შორის არის ეხლა აი აქ ეს რვალი თქვენთან მაგი და მე დიდ მადლობას მოგახსენებთ რომ მე რასაც შევფოდი რაზეც გიჟდებოდი, ერთო მეც ხო გეპეილი ვარ, და ვიქიდან წამოვიდა ეს ყველაფერი. ამ ხალხი, ეს ხალხი რო არ ყოფილიყო და თაობიდან თაობამდე რო არ მოდიოდეს გემოვნება და არ გადმოგცენ ეს ყველაფერი. ესე ის რაკი უცბა და შემთხვევით არაფერი არ ხდება. ეს ბიგ ბენდიც არ იქნებოდა, რაც არის თბილისში ახლა დღეს და არც ხარისხი იქნებოდა არაფერი, იმიტომ რომ აი მე ბატონ გურამს ყოველთვის ვეუბნებოდი ხოლმე რომ 45 წლიდან ვინის ხანოვერს მიყავდა რადიოში Just Time, აი ის რო იყო მუსიკალური ჯაზის ის და რა თქმა უნდა Glenn Miller-ის ორკესტრები, Count Basie, ეს რაკი Duke Ellington-ის კონცერტები იმართებოდა იქ და იქიდან ეს ამას ყველაფერს ესმოდა და ამ კაცმა ისე გაითავისა ეს გერის, რა თქმა უნდა, თუნდაც ახლა მე ვადარებდი ყოველთვის, აი ბატონებო, ბატონო გურამ, ბატონ თამბოს, თქვენ ბატონი შოთა და ეს კვარტეტი გურამის, ესე არ არის, ფორ ფრეშმანი რო იყო და ესენი სასწაულები რო იყვნენ, იმაზე ნაკლებად კი არ მღეროდით, შეიძლება თან იყო ძალიან ეროვნული და ჩვენი და ქართული იყო და აი ამას როგორ აკეთებდა უკვე გურამი, არა, ეს უკვე ღმერთის მიერ მოცემული ტალანტია, იმიტომ რომ ამის გაკეთება შეიძლება რაც გინდა კაპიროკა გააკეთო, კვინსი ჯონსმა დაწერა ზუსტად გადმოიდან იგივე დაუკრა, აი ქართული რო ჩადო ყველა ძნელი და ურთულესი ეგ არის, ამიტომ ეხლა მე და მერა ბახობაძე ვართ აქ, ჩვენ ერთ თაობის ხალხი ვართ, თქვენ ჩვენზე უფროსები ხართ და დიდ მადლობას გიხდით ჩემ ბატონ გურამს და თქვენს უყველას, ეხლა ივიკო ცოტა უფროსია ჩვენს ცოტა, მაგრამ თქვენ ახართ პატრიარქები ნამდვილად და მინდა რომ აი მადლობა უთხრა ბატონ გურამს რომ აი ეს დაგვიტოვა, აი მე მგონი სმენელია ხაზე, გისმენთ? აიო შენ ხარ? დიახ. Sergo var bicho gocilidze. Uax Sergo genatso Sergo gocilidze. Dede gitsandi khmaze. Genatsanish. Te akhbadno Sergo gisment. Gisment zalen mokharuli varom chagvertvet gadatsemashi. Diakh. U guram zvaneli saertot movlena iqo 60-iani tslebis taoba. Ara marto estradaze da jashi, ara me saertot აღიარებული იყო როგორც უმაღლესი დონის შემოქმედებითი თაობა. გურამ ძვანელი იყო რა თქმა უნდა ერთ-ერთი პიონერი, რომელმაც საქართველოში ჯაზის ელემენტები შემოიტანა. მისი კვარტეტი რა თქმა უნდა ეს იყო განუმეორებელი.
არა მარტო საქართველოსი, არამედ საბჭოთა კავშირის მასშტაბით. Და არც არის გამონაკლისი გასაკვირი ის, რომ ერთ-ერთი ძალიან პოპულარული ფილმი იყო, მე მგონი გურჩენკოს მონაწილე. გურჩენკო იყო. სადაც კვარტეტი ამშვენებს იმ ფილმს. ხო და გარდა ამისა, გეპეის ჯაზი საერთოდ ეს იყო ალბათ იმ თაობისთვის ესთეტიური აღზის, ახალგაზრდობის ესთეტიური აღზის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო. პარადოქსულია, მაგრამ რატომღაც ინჟინრებს ეთყობა უფრო ხელმოწიფებოდათ იმ პერიოდში ესტრადა და საერთოდ ხელოვნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინჟინერი ბოლოს გახდა ცნობილი ჯაზმენი, თუნდაც გიგი გაჩეჩილაძე ავიღოთ, აგერ ალბათ გაიოზის სკვერძია და ის სამშენებლო არის დამთავრებული. სამშენებლო, ხო, ვენტილაცია. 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 არა, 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 მარტო თვითონ ჯაზმენი ხარ. ცნობილი, ცნობილი ჯაზმენი ისიც გეპეიდან არის. საერთოდ რა არის, იცით, ეს დაშანანია, რომ დღეს, თუმცა დღეს ცდილობთ. თავად ბატონი სერგო. ბატონო? თქვენს გეპეის. თქვენს ბატონო სერგო. აღზრდილი ხართ ისე. რა თქმა უნდა, მე გეპეის პოლიტექნიკური ინსტიტუტი მაქვს დამთავრებული. და რა თქმა უნდა, ზომიერების ფარგლებში ესტრადაზე ვიმოღვაწევ, მაგრამ ხალხს უსვამ ზომიერების ფარგლებში. გარეთ არ უნდა გაცდეს. იმიტომ რომ ან უნდა პროფესიონალი გახდე, ან და მაშინ თუ აღევი ამ იმას აპლოდისმენტებს, მე შეიძლება თავიდან მოგიწიოს საინჟინრო საქმის გახსენება, რაც საკმაოდ რთული იქნება. ამიტომ ახალგაზრდობას მე ურჩევდი, რომ რა თქმა უნდა ზომიერების ფარგლებში აუცილებლად თუ ვინმეს რაღაც მიჭი მოხვება, აუცილებლად უნდა მოახდინოს მისი რეალიზაცია. ასევე გურამ ბჟანელი მან ისიც პოლიტექნიკური ინსტიტუტში იყო და გარდა მაგისა სხვა კვარტეტის წევრები და სხვა მუსიკოსები, უამრავი მუსიკოსი გაიზარდა პოლიტექნიკური ინსტიტუტში. მაგრამ რა თქმა უნდა პიონერი ყველაფრისა იყო გურამ ბჟანელი. დასანანია რომ აეხლა რაღაც საიუბილეო კონცერტის მოწყობა არის საჭირო, რაღაც ღონისძიება რთული გეპეის პოლიტექნიკური ინსტიტუტთან დაკავშირებით და დასანანია რომ გურამ ბჟანელი ვერ მოეს რომ ამ ზეიმს, თუმცა ალბათ პირველ რიგში ყველაზე მეტად მას ეკუთვნოდა ქათინაურები ამ საზეიმოს აღამოზე. ძალიან დიდი მადლობა ბატონომ სერგო, უღრმესი მადლობა. კიდევ ერთი მსმენელია და შემდეგ აი ვიტყვით ალბათ აი ამ საიუბილეო კონცერტთან დაკავშირებით. გისმენთ? ალო? ალო. დიახ. მოგესალმებით, ხავერწარია. გამარჯობა. ფრენს უბერს ნიეს ამები, მე ხუწები და ყოჩლი მაგარ ჩვენ საყვარელებს. და რა თქმა უნდა, გურამ ბჟანელის სიმღერები იყო და არის და იქნება ჩვენთვის დასამახსოვრებელი სრულ და მე 80 წელს მალე მიუყავდე ვაძველი პრეხანოველი კილო სტუდენტობის დროს კილო ამირანი გახსოვთ პრეხანოველზე იყო და იმის ადმინისტრატორი ვიყავი სტუდენტობის დროს ეს ჩნდებოდა ზოგიერთ ავარტიერ ბიჭებს და ხოვდე და ერთი ხოვნა მაქვს აი ამ ჩვენი მელოდიები აი რომელიც მთელი პლანეტას აზარზარებს გულითა და სულით რო იმღერება ყველაფერი. არ ვიცი ჩემი აზრია ესეთი რომ უსმენ გული მტკივას ხოლმე. აი ევროვიზიაში რომ ხელია არ შეიძლება ჩვენი მელოდია გამოვიყენოთ და ინგლისურად იმღეროთ. ეს იქნებ როგორმე ცოტა შუაზე მოვიდეთ ეს ახალგაზრდები და ამიტომ უნდა იცნობდნენ აი ამ არაჩვეულებრივ შემოქმედებას ჩვენი სახელოვანი კომპოზიტორების და ბაჩურის ბატონი გურამ ბჟანელის სიმღერებს და მის შემოქმედებას. დიდი მადლობა ზარისთვის, დიდი მადლობა. ბატონ გაიოს, მე ვიცი რომ ახალგაზრდები მიიღებენ მონაწილეობას, ახლებური არანჟირება გაკეთდა. იცით, ეხლა მოდით ეს იყოს ცოტა ისეთი გასავიდუმოებული მომენტი. მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი რომ აი ეს კვარტეტი ბიჭები რომლებიც მოვიდნენ და თქვენ სიმღერებს ბატონ თავს შეასრულებენ, ნუ მე მაგალითად ამ რეპეტიციებზე აი
Ragaznairat, damcha istabestileba, ro ragaznairat, ai jishi era ragaznairat, bodizda. Ez bichebi, rogor mgherian, nu gadisdebit, rogor ari ganatselo, khmebi, qvelaperi, rogor aketeben amas, ez genetiuria, uko ez ar aris cheulebrivi movlena. Ეს მერე პლუს თუნდაც აგერ იმღერეს დუეტში მღერი იმღერებენ ბევრი სოლოს იმღერებს ორკესტრი როგორ უკრავს და ერთი რამ მინდა აღვნიშნო ჩემთვის ყველაზე აი საკვირველი კი არა კი ვიცოდი მაგრამ აი ახლა რო გააკეთე არანჟირება გივი გაჩილაძე მისი საორკესტრო ნაწარმოებებისა და ბოლოს ფინალი იქნება ამით და ძალიან მაიორულში მთავრდება აი მე გეფიცებით რა ახლა მე არ ვედრებით არავის არ ისინი შეგვედარო აი მე გეფიცებით გოლივუდის კინო მუსიკა რომ მოისმინოთ თანამედროვე აი ინტონაციურად, მელოდიურად, გააზრებით, ყველაფრით, მე გეფიცები, არანაირი ნაკლები მუსიკა არ არის და მე და გივი უყურებ დეცას, ზონ ბიჭო ეს გოლივუდია, ეს არ არის, ეს გურამი ვიყოფილა. ესე იგი, ნელ-ნელა მიდის ამ ადამიანის აღმოჩენები, თქვენი აღმოჩენები და ძალიან მოგძალებული ადამიანი. ქალბატონი გიულის აღმოჩენები, სულ ყველაფერი ეს მოდის, ნელ-ნელა მოდის და აი კარგია, რომ 23-ში, 21-ში არის ვარშავის გახსნა, 23-ში არის პოლიტიკური ინსტიტუტი ის ესე იგი ორკესტრის ამხელა ის რა ქვია საღამო შესანიშნავი და რა ვიცი ხა მეც მგონი რომ ეს თბილისის ბიგ ბენდიც ამ აღმოცენებული ამაზე და 21-ში აგერ წარმოგიდგენთ მთლიანად მთელ რეპერტუარს ეს ორკესტრი ამ ნამუშევარსაც და ერთი კონცერტი ჩვენ 4 წლის წინ ქონდა კიდე ბატონ გურამის ორი კონცერტიდან იყო ეს ნუკრია ჩანაწერი ძალიან დიდი მადლობა ახლა რაც შეეხება ბატონ მერაბს, მერაბ ახლობაძეს, რომელიც უკვე ასევე უახლოესი მეგობარი და სხვათა შორის ერთხელ როდესაც მოიტანა ეს ჩანაწერი ბატონო გურამა ჩვენთან და მითხრა რომ აი ნახე როგორ მღერის ბატონი მერაბი ეს მე მგონი თქვენთვის დაწერა ყოველ შემთხვევაში თქვენი ხმა ქონდა ალბათ ხელში როდესაც ქმნიდა დიახ ამ ნაწარმოებს ამ სიმღერას უფრო სწორად და ეს უძღვნა თავის მეგობრებს თავის მეგობრებს ხოლცეს სიმღერა ეხ მონატრევა ეს ჩემთვის არ დაუწერია სხვათაშორის ეს უნდა იმღერა და იმღერა პირველად გოგი დოლიძე და სამწუხაროდ ვერ მოასწრო გოგიამ ამ სიმღერის ჩაწერა და ჩემთვის დიდი პატივი იყო როდესაც გურამა მითხრა რომ შენნა ჩაიწერო ესო და სხვათაშორის როდესაც რეპეტიციას გურამთან სახლში გავდიოდი თვითონ გურამა იმღერა ეს სიმღერა და აი თქვენ თქვით რომ კომპოზიტორები ყოველთვის რაღაც განსაკუთრებულად მღერიანო და იმისთვის რომ სუნირი წამიხდა ესე იგი როდესაც მოუსმინე ბატონ გურამს და მე მინდა ერთი აუცილებელი შტრიხი ვთქვა ბატონ გურამზე რომ ჩემი უბედობის ბედის უბედობის გამო ერთი პერიოდი გესუსების მიღმა მომიწია მე ყოფნა და სათავეში გუსმენდით გურამის სიმღერებს და დაურეკე გურამს მე რომ მეუთხარი გურამე არ ჯერავს რომ მე შენ სიმღერას თქვენ სიმღერას გურამი ჩემზე უფროსი იყო და თქვენობით ველაპარაკებოდი და მე რამოდენიმე დღის მერე დამირეკა მე და მითხრა რომ აი ახლა ამ და ამ დროსო ჩაირთება და მოასმენო ხო თქვენი გადაცემა იყო და სათავეში რატო მინდა ვთქვა რომ მაშინ ყველას ერიდებოდა და დარეკვა კიდევაც ლაპარაკი ჩემთან და გურამი საოცარი აი სხვისთვის აკეთებდა ყველა სხვის დახარებისთვის აკეთებდა ყველა ფერს. მე მინდა ისიც ვთქვა რომ Facebook-ზე დავდევი ეს სიმღერაც და ასე აი გაიოზამ თქვა რომ მართლა ის 40 დღე კი არა გურამი ასე დავამთავრე რომ ჩავაქრე სანთელი და შორს წახვედი მთებს მიეფარე გურამი არასდროს არ წავა ალბათ ჩვენგან და ის იქნება მოდის მოდისკი გურამი მოდისკი გურამი მოდისკი ნიჭის დამშვიდობება seva damatse daradi aram shoroda seva damatse daradi aram shoroda aradam karago michirse damashvidobeva seva damatse
Nu, ასეთ შემადგენლობა იყო ეს 10-15 კაცი ეს პიროვნებები მუსიკოსები რო შეგვიყვანეს რესტორანში ეს ორკესტრი ადგილზე წავიდა. იმიტომ ამასთან დაკვრას აზრი არ ქონდა. ხო და ჩვენ ძალიან პატარები რო ვიყავით შემოგთავაზეს სიმღერა და მერე მივხვდით რატო წავიყვანეს რომ იქ ჩანაწერი ხო არისო და ისე სუფთად ღრუბი თუ არა იმიტომ იქ ანუ გამოგცადეს აკომპანიმენტი არისო და ეს იქვე გვისმენდნენ და მოხდა ასეთი რამ რაღან მაგიდასთან ვისხედით ნუ რა თქმა უნდა საუზმე იყო და ვიმღერეთ გურამის სიმღერა მე მრავალჟამიერი გურამის სიმღერა იმერული მგზავრული გურამის სიმღერა სვანური დასე გავიდა ცოტა ხანი და ლუდიკოვსკი ეს ყველაზე ცნობილი ადამიანი ხო ეკითხა გურა რამდენი წლისა და 21 კი რამდენი კარგი სიმღერა როდის მოასწარი და დაწერეობა. ჩვენ ვერ მივხვდით რომ მრავალჟამიერიც კი გურამის სიმღერა ხო ეგონა და მე ბაბაჯანი მოგვეხმარა და უთხრა რომ ხო მართალს იძახიანო აქ და ელემენტარული დასვლა რა. წარმოგიდგენთ აი ესეთი მუსიკოსისთვის როგორც ლუდიკოვსკი იყო და მთელი შემადგენლობა გურამის სიმღერა და ხალხური სიმღერა ერთმანეთში აერია. ასევე იყო რა თქმა უნდა ხალხური სიმღერა. როგორია ჩვენი სიმღერა რომ ხალხური რომ ასეთ თანამედროვე ჟღერადობაში აერიათ. აი ხო კი ჟღერს უკვე ჩალაქრესანთელი ქაბტუნი გიურის ძალიან ზედნიერი ვარ რომ მე ვარ შემსრულებელი ამ სიმღერის და არ ვიცი ახლა მოგეწონებათ თუ არა. მოგწონს, უკვე მოგწონს. ნუ ვიცი ძებიათ. კი, კი.
სადაც როსიო მინებს ერთანს კარებს გონია მოსულხარ დაღებ ჩემს კარებს ბალიშო თურატო ხოლოდ ჩვენ გვესმის ეგ მხოლოდ ჩვენ აი ესეთი გენიალური შესრულება, შემდეგ ვიცით რომ ამ სიმღერის შემსრულებელი ასევე ქალბატონი ნანი ბრეგვაძე, რომელიც ასევე ასრულებს შესანიშნავად ვედრებას გურამ ზვანელის ერთ-ერთ არაჩვეულებრივ სიმღერას რეზო ამაშუკელის ლექსზე. სამწუხაროდ დღეს არერთი სიმღერა გვინდოდა კიდე გაგვეჟღერებია, მაგრამ ორკესტრზე ვერაფერი ვერ თქვით სამწუხაროდ. ორკესტრი პოლიტექნიკის ორკესტრზე ვერაფერი. სამწუხაროდ რო არ ყოფნის ამიტომ. დღეს ალბათ დავემშვიდობებით ჩვენს მენელებს, ჩვენ კიდევ ერთხელ გავიხსენეთ ჩვენი უსაყვარლესი კომპოზიტორი, მე ასეთი რამ დავწერე Facebook-ში, ბატონო მერაბ, ჩემი უსაყვარლესი კომპოზიტორი, პიროვნება და უფროსი მეგობარი. ნამდვილად ასე იყო, იმიტომ რომ ყოველთვის მოუხაროდა ჩვენს რედაქციაში, სტუდიაში და არაერთი გადაცემა მაქვს გაკეთებული ბატონ გურამთან ერთად, ასე რომ ნათელში იყოს ბატონი გურამი. ჩვენ მოლოდინში ვართ, რომ 21 ივნის იქნება მისი საავტორო კონცერტი და იმედია, რომ გაიხსნება მისი სახელობის ვარშავის ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის წინ. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ყველას მობრძანებისთვის. ჩვენ კიდევ არაერთხელ გავიხსენებთ მომავალშიც გურამ ზვანელს, მის შემოქმედებას და დავასრულებთ ერთი შესანიშნავი სიმღერით კვლავ კვარტეტის შესრულებით. ეს არის გურამ ზვანელის დამელოთე. Camaras
ტივიზა დამელოდე თუგი მარვარ დამელოდე ჭირიმე დამელოდე ჭირიმე დამელოდე ჭირიმე დამელოდე შენი ჭირიმე Retro.